მოგესალმებით ყველას მეგობრებო. გთხოვთ გამოიწეროთ არხი. დღევანდელი თემა არის ებრაელები, იუდეველები, ანუ მათ ისტორია, გაყოფა, განსხვავება, ტრადიცია, კულტურა და წარმომავლობა. ძალიან მოკლედ ვისაუბრებ და ძალიან საინტერესო იქნება. ანუ რატომ ქვიათ ებრაელებს, ებრაელები, საიდან მოდის ეს ტერმინი და არის თუ არა განსხვავება ებრაელსა და იუდეველს შორის დღეს. მეგობრებო, სიტყვა, ტერმინი, ხო, ებრაელი პირველად ხვდება დაბადების წიგნის მე-14 თავში. მივიდა ერთი გადარჩენილი და აცნობა აბრაამ ებრაელს. აქ აბრაამი მოიხსენება როგორც ებრაელი. ნახეთ, რაც მის იდენტობას ხას უსვამს. ნახეთ, არსებობს ორი ძირითადი ვერსია ამ სიტყვის წარმოშობის შესახებ. პირველი, ეს არის ევერის სახელთან კავშირი, ევერი, ხო, ანუ ზოგი თვლის რომ ებრაელი, ანუ ებრაელი ივრი მომდინარეობს აბრაამის წინაპრის, ხო, ევერის სახელიდან. დაბადების წიგნის მე-10 თავში ნოეს ვაჟი, ხო, სემი მოიხსენება როგორც ევერის ყველა შვილის მამა. თუმცა ბიბლია ევერის შესახებ დეტალებს არ გვაწვდის. ხა მეორე, შეხედეთ, გადმოსული ან მხარეში მყოფი. უფრო სარწმუნო ვერსიით ივრი მიმდინარეობს სიტყვიდან, ნახეთ, ლავორ, ანუ გადასვლა, გადმოსვლა და ესე იგი ან ევერი, ხო, ევერი ანუ მხარე, მიმართულება. ანუ კიდევ ერთხელ ნახეთ, ესე იგი სიტყვა ებრაელი, ანუ ლავორ, გადასვლა ან ევერი, მხარე, ხო, ან მიმართულება. აბრაამს, ხო, ივრი ეწოდა, რადგან ის პირველი იყო, ვინც გადალახა, აი ნახეთ, გადმოსვლა, ისე ხო, გადალახა და აქედან ვინც პირველი გადალახა მდინარე ეფრატი, ხო, და მესოპოტამიიდან ქანაანში გადავიდა ღმერთის ბრძანებით. დატოვე შენი ქვეყანა, შენი ხალხი და მამას შენი სახლი და წადი ქვეყანაში, რომელსაც მე გიჩვენებ. ეს ვერსია უფრო დამაჯერებელია, რადგან აბრაამი გადმოსული იყო სხვა მხარედან, აი გადმოსული. ბიბლიაში, ხო, მეგობრებო, თარგმანში, რომელსაც მართლმადიდებლები იყენებენ, ჩვენ, ნახეთ, აბრაამი მოიხსენიება როგორც მოსული ან უცხო. ეს ხაზს უსვამს, რომ ის უცხო იყო ქანაანის მკვიდრთათვის, ხო? აბრაამის ვაჟები ისააკი და ისმაელი იგივე, ისმაელი წარმოიშვა, ისმაელისგან წარმოიშვა ყველა არაბი ხალხები, ერები ხალხი, არაბი და ასევე ებრაელებად ითვლებოდნენ, თუმცა ისააკი, ჩვენ ვიცით, რომ ისააკი იყო აღთმის ვაჟი, ანუ ღმერთის ღვთის დაპირებით. ხოლო ისმაელი სისხლის ნათესაობით. ღვთის, ანუ ღმერთის აღთმა, მეგობრებო, ისააკის მეშვეობით გაგრძელდა. ასევე იოსები, რომელიც ეგვიპტეში მონად გაიყიდა, ასევე ეწოდა ებრაელი. ჩვენთან იყო ახალგაზრდა ებრაელი, მხედარ მთავრის მონა. ის თავის სამშობლოს ებრაელთა მიწას უწოდებდა, ხო, რაც ეგვიპტელებისთვის გასაგები იყო. მოგვიანებით მოსემ ფარაონს უთხრა, ებრაელთა ღმერთმა გამოგვიგზავნა. ამგვარად ებრაელი ფართოდ გამოიყენება, მეგობრებო, ძველ სამყაროში. ეხლა იუდეველი. რა არის? ვინ არის იუდეველი? მეგობრებო, ტერმინი იუდეველი მომდინარეობს იაკობის მეოთხე ვაჟის იუდას სახელიდან. მისი ტომი გახდა ყველაზე ძლიერი, საიდანაც წარმოიშნენ მეფე დავითი და იესო ქრისტე. დავითი მეფსალმუნე, ხო?
ამ ტომის წევრებს მეგობრებო იუდეველებს უწოდებდნენ. ანუ ერთიანი სამეფოს გაყოფის შემდეგ, როდესაც გაიყო, ხო? ანუ ისრაელი და იუდეა, ანუ ჩრდილოეთით ისრაელი, სამხრეთით იუდეა, სამხრეთ სამეფოს იუდეა ეწოდა. რადგან იგი ძირითადად იუდას ტომისგან შედგებოდა. 722 წელს ქრისტეს შობამდე ისრაელი ასურეთმა დაიპყრო, ხოლო 136 წლის შემდგომ ბაბილონმა გაანადგურა იუდეა. მეგობრებო, აუჩქარებლად ესე იგი ნელა ვკითხულობ, ასევე საუბრობ რაღაცას, იმიტომ რომ უფრო კარგად გაიგოთ და ესე იგი კარგად აღიქვავთ და გასაგებიც იყოს ადვილი. ბაბილონის ტყვეობის შემდეგ, როცა ებრაელები სპარსეთიდან დაბრუნდნენ, ყველა ვინც იუდეაში ცხოვრობდა, იუდეველად ითვლებოდა, მიუხედავად მათი ტომისა. მეგობრებო, იესოს დროისთვის, იესოს დროს იუდეა რომის იმპერიის ნაწილი იყო, მაგრამ შიდა განსხვავებები, ანუ იყო ხო იუდეველი, სამარიტელი, გალილეელები, ხო? და კიდე, ანუ ჯერ კიდევ არსებობდა ეს. ეხლა რომაელებისთვის ყველა ებრაელი იუდეველი იყო, თუმცა თავად ებრაელები ამ განსხვავებებს, ესე იგი, გრძნობდნენ, ხო? ესე იგი, ნახეთ დღეს რა განსხვავებაა ებრაელს, იუდეველსა და ისრაელის მოქალაქეებს შორის. ებრაელი, ანუ ჰალახის, ებრაული კანონის ლახის, ხო მიხედვით ებრაელია ის, ვისი დედა ებრაელია და არ აღიარებს სხვა რელიგიას, გარდა იუდაიზმისა. ისრაელის კანონით ებრაელი, ნახეთ, ებრაელად მეგობრებო, ითვლება ის, ვისაც ებრაელი ყავს დედა, მამა, ბები ან ბაბუა. ხა ისრაელის მოქალაქე. ისრაელის მოქალაქე, ესე იგი ის, ვისაც ისრაელის პასპორტი აქვს, მაგრამ ის შეიძლება არ იყოს ებრაელი, ხო? მაგალითად არაბი ან ეთიოპიელები ან ესე იგი დრუზები, ხო? ანუ და ბოლოს ნახეთ იუდეველი. იუდეველი თეორიულად ეს ებრაელია, ხო? ესაა ებრაელი, რომელიც იუდაიზმს აღიარებს, თუმცა თანამედროვე ებრაულში სიტყვა იუდი, ანუ იუდეველი, იეჰუდი, ანუ ეს არის იგივე მეორე იუდეველი, ხშირად ებრაელის სინონიმია, ხო? სინონიმი. ანუ რა შეგვიძლია პატარა დასკვნა, რომ ესე იგი ეს ძალიან მოკლედ ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ, ნახეთ, ანუ დღეს ებრაელი და იუდეველი, ანუ მათი ისტორია, ხო, და ეს გაყოფა ჩვენ თქვით, ხო, მაგრამ ხშირად ერთმანეთს სინონიმებად გამოიყენება. თუმცა ისტორიულად მან განსხვავებული მნიშვნელობა ჰქონდა. ებრაელი უფრო ეთნიკური ტერმინია, ხოლო იუდეველი რელიგიური ან გეოგრაფიული. ისრაელის მოქალაქეობა კი ეთნიკურ ან რელიგიურ კუთვნილებას არ განსაზღვრავს. ქრისტიანული თვალსაზრისით, მეგობრებო, იესომ გააუქმა განსხვავება ებრაელსა და სხვა ხალხებს შორის და ესე იგი არ არის განსხვავება იუდეულსა და წარმართს შორის, ხო, რადგან ღმერთი ერთია ყველასთვის. მადლობა ყურადღებისთვის, ღმერთმა დაგლოცო და ღმერთმა გაგახაროთ.